მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტის სოფლები ბევრი კარგი ტრადიციების მქონენი არიან. სწორედ აქვე უნდა აღნიშნოთ ის ფაქტი, რომ სწორედ ამ სოფლების, ამ სასოფლო კლუბებისა და კულტურის სახლების დამსახურება, რომ ჩვენ მათ ბაზაზე წარმოჩინდნენ და აღიზარდნენ ჩვენი ქვეყნის სასიქადლო მამულიშვილები. აი მაგალითად დღეს ვიყავი, ვიმყოფებოდით ჩვენ აკაკი შანიძის სახლ-მუზეუმში. ეს აკადემიკოსი, ჩვენი აკადემიკოსი, ზუსტად ამ თემისგან, ამ თემშია გაზრი, ჩვენი ბუბერაზი აკადემიკოსი. ჩვენი სასიქადლო მამულიშვილები, ის ნიჭიერი ადამიანები, პოეტები, წერლები, მსახიობები, მომღერლები. მეგობრობა გზადდა ხიდად. ამ სლოგანით მიმდინარე პროექტის ფარგლებში როსი მანჯგალაძის სახელობის კულტურის ცენტრის, სასოფლო კულტურის სახლებისა და კლუბების ერთობლივი მორიგი ღონისძიება ტოლების თემში ჩატარდა. საღამოს ტოლების სამუსიკო სკოლამ უმასპინძლა. ღონისძიებაზე ფოლკლორული და ვოკალური ნომრები ტოლების სამუსიკო სკოლის მოსწავლეებმა და პედაგოგებმა წარადგინეს. რამდენიმე სიმღერა შეასრულა ქალთა ანსამბლმა ათინათი. ძალზე საინტერესო აღმოჩნდა გამომსვლელთა მიერ გამოთქმული მოსაზრებები პროექტის მნიშვნელობაზე და ტოლების თემში მიმდინარე პროცესებზე. მე ვილაპარაკო სოფლის ავტარქიობაზე და რაც გაკეთდა წელს, სოფელში არ გაკეთებულა წლების მანძილზე. გაიხარე. გაკეთდა გაზი, რა თქმა უნდა, შენართავია, წყალი, გზები და ამის შემოგვერ გამგერეთ ზეთებ ხანდა ვერნახული. სადაა წეშა და დარბის და დაასდეს ბანკანებს აიგეს. მე მინდა მადლობა ვთქვა თქვენ წინაშე ალეკო ბოჭვაძის. ეს აშელია რომ ის კაზაკები არ ამოს. მინერეზე ძალა სოფლის პროგრამის ის მოხრეშმა მიმდინარეობდა. ხოდა შესანიშნავად ახლა როგორც შემია და ნოველია, არც ამით ვახებ და არც იმით ვახებ, მაგრამ ძალიან ხარში უდგას ალეკო там ამ სოფლის მოსახლეობას ძალიან აქტიურობს სამსახლეში და ძალიან მას მოგებია ხალხი ისინი არა გაგეთა სწარომ მაგას მიგესწრება და ცოტა-ცოტა სოფლმა გამეხედა თვალებში და მანქანები დაგრებულ ყოიქ ზედაცო ცოტა მოიწვის ფულ ხალხი დღეს კიდევ ერთხელ დავსმუნდი რომ ჩვენი პროექტი მეგობრობა გზად და გამართლებულია უკვე მესამე შეხვედრა ხდებით ერთმანეთ ჩვენი ტურნეა თქვა უნდა გაგრძელდება მოხარული ვარო ეს თემთან მოყვები ციხალისე შემოვიდა ჩემს გულში ძალდან თქვენს გულში საჭიროა ეს ჩვენი მომავალი ურთიერთობისათვის საჭიროა ახალგაზრდებისათვის და მიხარია რომ თქვენ სოფელში ასე კარგად ხედავენ იმ ზრუნვას რასაც სამტრედის მუნიციპალიტეტი იწყებს ახლა ყოველი სოფელისათვის და განსაკუთრებით თქვენი სოფლისათვის
საღამოს ადგილობრივი მოსახლეობა და ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, მათ შორის სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ლიზა კრავეიშვილი, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის ხელმძღვანელი ნატალია მანჯგალაძე, გამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი ბეჟან გეგეშიძე, გამგებლის წარმომადგენელი ტოლების თემში ალექსანდრე ბოცვაძე. ღონისძიება სწორედ სტუმართა გამოსვლებით და გვირგვინდა საინტერესო, სასიამოვნო და ფრიად მნიშვნელოვანი შეკრება. მეგობრობისაკენ გადადგმულ მორიგ ნაბიჯად იქცა. Да и хлад мегобот симдерас ჩვენ საკლუბო დაწესებულებები ჩვენ ათენაზე ძალიან შეფასებული. მოგინდა სიტყვა